აი, ასეთი უცაბედი ჩარტვა გქონდა. ხო, წამიცუდი ამიდებია. იკა, როგორ ხარ? Salome, მეც მომენა წრე და სად ხარ, სად რო არ ხარ? რატო დამეკარგე? როგორ ხარ? წერო, გაიგზე. სად ხარ? კერდა, რას ეკეთე? სად ხარ თვით? თქვი ყურებ ქვემოდან. ჩამო, ჩამო, რას აკეთებ? გიორგი ძინავს? ჩამო, მომდეგ ნახავა. როდის ჩამოდი ხარ, სალო? რა მოიცხში? მართლა ცუდი ხარისხი თუ ჩანო არ? საო, რა შევამი. ცუდი ხარისხი თუ ჩანო არ მეგობრებო, დამიწერეთ რა. ესე იგი ვიღაცას ამჭედა უბრალოდ იქ ჩანო ცუდი ხარისხი. ეხლა ხმა არის მისო. ხმა არის მის? დამიწერეთ რა, რომ ხმა არის მის. თორე რაღაცას მიწერენ და ვერ გავიგებ. მე ვარ გონიოში. არ ვარ 23 წლის. ლუმიმატებ ასეთს. ის ახეზე ცოტა დავიბრა წელოთებზე, შეთითებული მაქვს. არ შეიძლება ნიკა აკ მერე მოგიყვები კიდე მე ასეთ ცალკე. ჩემი და ჩემზე პატარა 1 წლით და 2 თვით. დაცი ჩამოდი დაინახე ხალხს. შეყურები არ გედავა? მოდი ახლა სამა. ყურები არ, აი დაგედო. კაი, აღარ შემაძრომ გაიგზა, შემოვიდა.
იქნება ის. შენ გეძინა? და ა? საერთოდ აი პირსინგებს რა შეიძლება მხოლოდ ჭიპზე მაქვს და რაღაცა ის სახეზე რაც სახესაც უკავშირდება და რაც ჩანს ვერ ის კავხა. ой მე სადიდი მადლობა. მადლობა. ნახეთ. ნახეთ ეს ლომაზე მომარ აი ესე მართლა ესეთი ყურადღებიანი სტაფი არ ვიცი ყოველთვის ცდილობენ ხოლმე მაქსიმალურად რომ რაღაცნაირად გასიამოვნონ და ნახეთ ეს ლომაზეა მადლობა დედა ბახმა გირჩევთ გირჩევთ მეგობრებო მე პირველად ვარ ამ სასტუმროში და მე დავთქვა ის თორე ხა პირველად ვარ აქ და ძალიან ყაფილი ვარ ძალიან მომწონს და თქვენც გირჩევთ გარდა იმისა რომ გარემო არის არაჩვეულებრივი და ძალიან პროფესიონალი სტაფი ყურადღებიანები მზრუნველები ყველაფერი ძალიან კარგია მაგრამ ნოდი დანახეთ არას ლამაზია ის ჩემი ძმა მართლა საყვარლები არიან, ძალიან ყვეთრებიანები არიან და აი ესე ძალიან מחარებენ ხოლმე. სათვარ და აი აქ. სარი გონიოში, გონიოში, გონიოში. გონიოში, ეს არის ჩემი ძმა. მალევე აკეთე ეგრევე ამ ჰობის გიტარის სხვა უკვე. ეს არის ჩემი, ой, დამეკცა. ეს არის ჩემი კოკტეილი. რომელსაც იცით რომ მე ალკოჰოლს არ სვამ. და არის უალკოჰოლო, ან ძალიან ცოტა ალკოჰოლით. არ ვიცი. გამომიგზავნეს და მაჩუქეს. და ნინი როგორ ხარ? დაგსაკეთებ. ой. კი, დამსვენებელი ვარ. შენი ძმა გაჩვენა, ძმაც გაჩვენებს. ჩემს მას. ურები რა ლამაზი. გასაკეთებ. შენ ლაივს? ჩემ ლაივს უყურებს. ხო, შეკახედებ და გათვალიერებინებთ. ეს აუზი გიყვარს ხომ აი ღამე, იმიტომ რომ ზღვაზე რო აღარ გავდივართ ხომ აი ღამე ძალიან კარგია. ჩამოვალ ნინი. ხო, ძალიან ძემიდები და მითხო, მაგრამ ერთადერთი რაც ანუ მინაჩუნებს განწყობას და ერთადერთი რაც მინაჩუნებს განწყობას და ასე ვთქვათ, სხვა ისეთ სიტუაციაზე არ მაყენებს, არის ის, რომ
ანუ ახლა საქმეში დაგვიმართა რა ვიყავეთ კარგი ადგილი და შეგეთ ანუ თვითონ საქმეში ტერიტორიაზე ძალიან ვერთობით და რაღაცაა თვახერხეთ ჩვენ თვითონ ამ ცუდ ამინჩი რაღაცა დრო გავიყვანოთ ეს ყურები აქვს. კითხო უთხარი ელფი გახდა თქო. მოკლედ მადლობა მეგობრებო. კიდე ცოტა ხანში მოგიყვებით ყველაფერს რა როგორ რანაირად რა ხდება. რომ მინდა რომ თქვენ საოცრებლად ჩამოხვიდეთ და ნახოთ ეს არაჩვეულებრივი ადგილი. ანუ გარდა იმისა რომ ზოგადად სხვა ყველა სხვა ყველაფერს მიჩვენია და ძალიან მიყვარს. ეს ადგილის მინდა რომ ნახოთ, რა იმიტომ რომ მართლა ძალიან ყოფილები იქნებით, ესე მგონია. ეხლა უნდა გემშვიდობოთ, წავალ ჩემს მოთმეულ კოქტეილს დავგემოვნებ და თქვენს რაღაცებს გაგიზიარებ ხოლმე სტუმრების მეშვეობით. კოცნით.